ახალი საცხოვრებელი კომპლექსი რუმიქსი ვაჟა-ფშაველაძე სითიმოლის მოპირდაპირე მხარეს შენდება. მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს და დღეს შესაძლებლობა გვაქვს ერთად დავათვალიეროთ მიმდინარე სამუშაოები და ნახოთ თუ როგორ ვითარდება ჩვენი პროექტი. პროექტში ორი საცხოვრებელი ბლოკის მშენებლობა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ა ბლოკში უკვე დასრულებულია პირველი სართულის პარკინგის გადახურვა. ბ ბლოკში კი მეშვიდე საცხოვრებელი სართულის ფილის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. მშენებლობის პროგრესთან ერთად იზრდება პროექტის მიმართ მოთხოვნაც. დღეს ბინების 70%-ზე მეტი უკვე გაყიდულია. თუმცა ჯერ კიდევ გაქვთ შესაძლებლობა შეიძინოთ ბინა 46 კვადრატული მეტრიდან და იცხოვროთ იდეალურ ლოკაციაზე, სითიმოლის მოპირდაპირე მხარეს, მეტროსთან ახლოს და ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ უბანში. რუმიქს ვაჟა-ფშაველას პროექტის პარტნიორია საქართველოს ბანკი. თუ გეგმავთ ბინის შეძენას საცხოვრებლად ან საინვესტიციოდ, დაგვიკავშირდით.